მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ კაჭო გეიმს და ვაგრძელებთ ჯეტია ხუთში 1 მილიარდი შოვნას და გვინდა ჩვენი ძველი სახლი. ეს ჩვენი ლამაზი და ძველი სახლი და ეს მანქანაც ეხა დაჰყვება მთელ ჯეტია ხუთს და აქვე გვყავს. წესიერი მანქანაც გვყავს, წესიერი სახლიც გვყავს და წამოვალ ლამარი გველოდება და წავიდეთ. ეს 20,000 რატო ჩამერიცხა? აა, პროპერტიდან ჩამერიცხა. რაღაცა ბიზნესი მაქვს ნაკლები და მანქანიდან ჩამერიცხა. როგორც ვიცით, ბიჭები ჩამოდიან დღეს, მაგრამ ცუდი ამბავი მაქვს სამწუხაროდ. აღარ ჩამოდიან ბიჭები, იმიტომ რომ რაღაცა სასწრაფო საქმეები გამოუცდათ ლონდონში და სამწუხაროდ ვეღარ ჩამოვიდნენ რა. და დღევანდელ ვიდეოში ვფიქრობთ მე და ლამარი რომ ავაშენოთ ჩვენი ბაზა სადმე, რომ ლამაზი გამოვიდეს რა ცოტა, იმიტომ რომ ეხა ჩვენ რო რამე ადგილი რო არ გვექნება ისეთი, რომ სადაც რავი, ჩვენი სახლები და რაღაცები თუ არ იქნება, რავი, რა გვინდა რა, ეგეთი ბანდა და რაღაცები რა და ეგრე ჯობია რომ რაღაცა ისეთი ადგილი მაინც გვქონდეს ლამაზი, რომ ჩვენი საკუთრება იყოს და რავი რა, მე თუ მკითხავთ ეგრე ჯობია და ეხლა ლამარი გველოდება აქვეა სადღაცას, არა არც ისე აქვეა. ცოტა შორს არის, მაგრამ უცებ მივალთ. ვაფშე მაგარ ხო, ვაფშე ვიდეოებზე აღარ მაქვს ლაპარაკი, ვაფშე მაგარი ვიდეოები დაიდება. ჯერ ეს 30 დღე დავამთავროთ და მერე 125-იანებთან ვაფშე მაგარი იქნება რა. კაი, აჰა, ჩაგვიჯდა ლამარიც. აა, ფრანკლინ, როგორ ხარ მელო? რავი, რა, კარგად. შენ როგორ ხარ? წამო აბა რამე საქმე არა გვაქვს, ეხა ფული ვაფშე არ გვიგროვებია, მე მგონი მეოთხე დღეა უკვე და ვაფშე ფული არ გვიგროვებია. წამო ძმაო, საქმის მეტი რა მაქვს. ერთი საქმე მაქვს რა, ბიჭებს უნდა მივუყვანოთ ერთი მანქანაა რა, ლამაზი მანქანაო. იქ აყენიაო, იასამის ფერებთან აყენიაო და მომიყვანითო რა. ა მანქანა თუ უნდა მივიყვანოთ, წამო. მანქანის მიყვანაზე ადვილი რა არის. წამო მაშ მივუყვანოთ. როგორი მანქანა? აი ბიჭო, ხა წეღან რო ჩაიარე რა, თეთრი წითელი, იმენა ეგეთი უნდათ, ანუ მწვანე. ა მწვანე უნდათ? წამო მაშ გავაკეთებთ, გავაჩერებთ, გადმოვაგდოთ და მწვანეთ გადავარგოთ წელის კოსტიუმში, მაგრად გავაკეთებთ იმენა წავიღოთ. წამო დავაი ჰა გადმოვაგდოთ. წამო თუ არ გაგვასწრო, გადმოვაგდოთ. მაგრამ გაგვასწრებდა ეხა, თან სწრაფი მანქანაა იქ, როგორც ვიცი და. ეს თუ უნდა გაესწრო. აუ, გაგვასწრო მე მგონი ბიჭი. ჩვენსკენ დადის ხოლმე ეგეთები და დღესაც ბევრი დადის როგორც ვხედავ. ბიჭო, როცა გვინდა მაშინ არ არის ხოლმე და როცა არ გვინდა იმდენი დადის ხოლმე, ნუ რავი, არ ვიცი რა. და მაგარი ლამაზი მანქანა, რაღაც კაი ტუნინგიც აქვს მაგას. კაი. ეს აქეთ უნდა იყოს ცოტა ეგეთი მანქანები. და თქვენ მანამდე სანამ მაგ მანქანას ვიპოვით, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი აუცილებლად ავიდეთ 100 გამომწერზე რა. ჯერჯერობით ჩვენი მიზანია 100, მერე 500 და 500-ის მერე უკვე 1000, 1000 უკვე სერიოზულია. ლაიქებში და გამომწერებში და ნახვებშიც ვაფშე მაგრა მივდივართ. რავი, სამ დღეში თუ ოთხ დღეში თუ სამ დღეში, რავი, ბევრი ნახვები დავაგროვეთ მართლა. აუ, პლიაჟისკენ არ იქნება წესით ეგ მანქანები რა. ვაფშე ჩვენსკენ ხო არ გავიაროთ. წამო ჰა, გავიაროთ, შეიძლება იყოს ჩვენსკენ რა. კაი, წამო და რამდენი შეხდიან მაგაში? რავი, მაგარი ფულია შორის, 250 მილიონს გადაგიხდით. 250 მილიონს გადაგიხდით? ჩემი რა იყო მაგ მანქანის გაკეთებაში? 250 მილიონი. ოღონდ ერთი პირობითო რა, ისე მაგარი ტუნინგი უნდა ქონდეს ყველაფერი მაქსიმალური კომპლექტაციაო. აა, მაქსიმუმ, ე კაცო რა თქმია. წამო, ჯერჯერობით მილიონი გვაქვს. და მილიონად ეხა, რავი, ბევრი რაღაცას გავუკეთებთ თუ ეჭვი. პროსტო მანქანას ვერ პოულობ. წამო ჩვენებისკენ წავიდეთ, რავი, იასამის ფერების ტერიტორიაზეაო და ბარემ წამო იქიდან ავიღოთ ესე ძებნას, თან დროც გადის. კაი, წამო, აუ, ჟიგულები არ უნდათ? ხო, ხო, ჟიგულებს ეგევნე. აა, ჟიგულებზე იძახი, ბარემ აქვე აყენია მას წამო და გადმო. დავაი მაშინ ჟიგულში დავჯდით და ეს უნდა გადავღებოთ მწვანეც. ხო, მწვანეც უნდა გადავღებოთ. რავი, ეგრე გავიგე, ეგრე მითხრა. კაი. და 250 მილიონს ამაში ვიხდიან ჩემი კაისო. ისე მე მგონი ეგრე თუ გავაგრძელებთ, მალე ავალთ 1 მილიარდამდე. ამ 250 მილიონად ეხა ამ მანქანას ჩავაბარებთ რა. წამო და ის ხო არ გავაკეთებთ, რამე ჩვენი ტერიტორია გავაკეთოთ, სახლები ავაშენოთ, ლამაზად გავაკეთოთ, მოვაწყოთ და რა. აუ, ეგ არის ყველაზე მაგარი აზრი. გავაკეთოთ რა. გავაკეთოთ, მე ვიცი მაგარი ადგილი რა. ეხლა მივიყვანოთ ეს და. წავიდეთ და განახეთ რა. კაი, მოდი მალე მივუყვანოთ მართლა ეს მანქანა, ელის კასტომში წავუღოთ. ის ჩვენი ძმაა, გავიკეთებს უცებ რა. რა ქვია დამავიწყდა, შენ დადიხარ ხოლმე უფრო მეტად და. სულ ბიჭო რა დაგავიწყდა. რა სულ როგორ დამავიწყდა? რამდენ რაღაცას გვიკეთებს შენ? წინაზეც ჟიგული არ გავიკეთა. ესეც ჟიგული გავიკეთა მე მგონი. მწვანე თეთრში რო იყო. არა, ის სხვა არის, ის სხვა. ზუსტად იმის სახელიც არ ვიცი რა არის. აი ეს მანქანები რო გვყავდეს რა, აი ეგ პორშეები რო გვყავდეს. აი იქ რო აყენე, აი ვერცხლისფერი. ეგეთები რო გვყავდეს, რავი, ლამაზი მანქანაა და მოღვდება. ეგ არის რო დავატონე ეთერში გულიც რა. ნახე, მაგარი გამოვიდა ისე, მოეწონება 250 მილიონი. ნაღდათ არ დაგვიჯდა, მაგრამ მილიონამდეც არ დაგვიჯდა და 700 000 რაღაცამდე მაინც დაგვიჯდა რა. მაგარი ტუნინგი კი გავუკეთეთ ბიჭო. კაი, წამო ეხა მალე მივუყვანოთ ჩვენ ძმებს მწვანეებს და წავიდეთ ეხა ლამაზმა როგორც გითხრა, მაგარი ადგილი ვიციო რა და რა ადგილი იცის წაგვიყვანოს. მოდი ეს ვიდეო ავიყვანოთ მეგობრებო. წამო 25 ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო. და ხვალეც გამოვა, ძალიან მაგარი ეპიზოდი გამოვა ხვალე. და რავი რა, დღეს ვნახავთ ამ მანქანა, ჯერ ეს მანქანა მივუყვანოთ და იმ ადგილს ვნახავთ, სადაც ის უნდა ავაშენოთ რა ჩვენი ბაზა. ეს მაგარი გამოვა, ეს 250 მილიონი რო ჩავდოთ, რა ვიცი, უმაღლესად გავირემონტებთ. პროსტა ლამარს გააჩნია რა, როგორ ადგილს გვეუბნება, თორე გარემონტებას და რაღაცას ჩვენ თვითონაც შევარჩევთ. აი მალე მივიდეთ უკვე გეტოსთან, ახლოს ვართ უკვე თითქმის. ჩვენი ბრენდის სახელი ხო არის White Street-ი რა და მოდი და თეთრი ფერის მანქანები გვყავდეს, იმიტომ რომ White Street-ი თეთრი ქუჩებია, თეთრი მანქანები, თეთრს ნიშნავს თვითონ რა და მოდი და თეთრი მანქანები გვყავდეს რა. არის უკვე ძირითადი მწვანე ბანდის ბაზა რა და წესით აქეთ უნდა დაევარებინათ. ვის დავუყვანოთ ეხა ეს მანქანა? მჭედლომ დაგაბარა ეგ მანქანა, მაშ წამ კაი მჭედლოს სახლის წინ დავაყენებ მაშ. სად არის იმ მჭედლოს? აი აქ არის რა, დამავიწყე მჭედლოს სახლს. ეგ არის. დავაყენეთ და იცი ის რომ ავიყვანთ? კი, კაცო, ეგ იცის. ეხლა წეღან ველაპარაკე რა და ჩაგირიცხა თქო, 250 მილიონი ჩაგირიცხე თქო რა. აუ რა ჯიგარია საღუნწელი. კაი, წამო ჩვენ ეხლა მანქანა, რავი, მანქანა გვაქვს საშუალო. კაი, წამო ამ მანქანა ავიღოთ რა, ვისი არის ეს, მაინც ავიღოთ. მოდი დაჯექ. კაი, წამო, აბა თქვი ეხლა საით არის აბა ის რაღაცა იქ შენობა შენ რო თქვი და წავიდეთ. მოიცა, აი მაპზე მოგინიშნავ რა. ეგ არის რო ლამარმაც მოგვინიშნა და წავიდეთ. პროსტა ძალიან ნელი მანქანა სტრაფებზე ვარ მიჩვეული და 250 მილიონი მაქვს. რა ვიცი. მომწონო ვიდეოში ძალიან რავი, თეთრი მაგარი მანქანა დავიტანოთ რა. ძალიან Opel თუ არ დამჭღრეული. აი წამო მალე მივიდეთ, მაგრამ მაინტერესებს ნეტა კაი ადგილი იყოს, რომ კაი გამოვიდეს რა. ერთი 100 მილიონამდე მაინც დაგვიჯდება მაგის გაკეთება. მუშებს კიდე ვიცნობ რა, ვიღაცებს ვიცნობ მუშებს. შეიძლება დავიკნო კიდევაც რა. ნაცნობები მყავს რა და მაგათ ვიყო. ახ არასწორად წამოვედი, მაგრამ ესე ვერ წავალთ. ნა ესე წავალთ, წამო, ესე წავალთ. თქვენ მანამდე სანამ მივალთ, გამოიწერეთ და დაალაიქეთ ვიდეო, რომ მომეცეს სტიმული და გამოვუშვათ ძალიან მაგარი ვიდეოები. თითქმის მივედით, ძალიან ცოტაღა დაგვრჩა. 200 რაღაცა მილიონი ღირს მე მგონი ერთი დღე ვერ დარჩი. ოღონდ ონლაინში რა, იმიტომ რომ სტორი მოუდში ნაღდად ვერ დარჩი. ეხლა story mode-ს ვთამაშობ, ოღონდ story mode-ს მოდებიან ვთამაშობ, იმიტომ რომ ეხლა მანქანების მოდებსაც, ადგილების მოდებსაც ვაგდებ ხოლმე ზოგიერთჯერ და ზოგიერთჯერ მეთქი ხანდახან და მაგიტომ იწევს story mode-იანი, ოღონდ მოდებიანი თამაში რა. იმედია იმედებს არ გააცობებს ლამარი. აქ ბიჭო? არა, აქ რაღაცნაირი ადგილია. კი მაგარი ადგილია, შენდება კიდევ 100 დაჟე, მაგრამ ცოტა ისეთი ადგილია რა, მაცხოვრებლებიც არიან და ხო, რა მართალი ხარ რა. კაი, მიდი აბა შენც იცოდი რაღაც ადგილები და ეგ მონიშნე, აბა იქნება და იქ იყოს კაი. კაი, მოიცა რომლიც მონიშნულ მაპზე. მოვნიშნე, გოლფის მოედანთან არის ახლოს მე მგონი და წამო აბა მალე მივიდეთ. აბა, სად უნდა შევუხვიო? აი აქეთ უნდა შევუხვიოთ, ბიჭუბო, მაგარი ადგილია ჩემ. ნახე რა მაგარი ადგილია ბიჭო. ჩემი კაი, რა მაგარი ადგილია, პროსტა რა მაგარი გამოვა ეხა წამოვიდგინე. მართლა რა მაგარი გამოვა და აგე მუშებიც აქვე არიან. წამო, აი ამათ დავილაპარაკო. გაუმარჯოს ჩემო. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, რა გნებავთ? ანუ ჩვენ ვართ ახალი ბრენდი რა, White Streets რა და გვინდა აქ რომ ავაშენოთ ჩვენი ბაზა რა, მაგრა რომ გავიკეთოთ რა. ჩვენ მოგვცემთ რა რაღაცებს როგორ უნდა გავაკეთოთ და რამდენი დაგვიჯდება და როდის რამდენ ხანში გააკეთებთ, ეგ თქვენ გითხარით. კაი, აქეთ აშენება კი შეგიძლიათ, ოღონდ ამ ტერიტორიაზე შეგიძლიათ მარტო აშენება, იქითა დაკავებულებია, მათთან მაცხოვრებლებიც არიან და აშენება ცოტა გაგვიჭირდება და მაცხოვრებლებთან შეიძლება პრობლემებიც მოგვივიდეს მაგის გამო და აქ ჯობია რომ ააშენოთ. ჯერ მანახებთ როგორიც აშენება გინდათ და ფასს და როდის რამდენ ხანში ავაშენებთ მაგას გეტყვით. კაი, მოდი აბა ტელეფონში ვნახოთ როგორიც გვინდა. ო, ეგ მაგარია რა, ოღონდ ცოტა ძვირი დაგიჯდებათ, ერთი 150 მილიონამდე რა. გვაწყობს. ვა, ეგრევე დაგთანხმდი, არაფერი შემოჭრება. კარგით, ავაშენებთ მაშ, ოღონდ ერთი ორი დღე დაგვჭირდება, ან სამი დღე, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროექტია და დიდ სამუშაოს და რაღაცებსაც მოითხოვს და სამ ორ დღეში ან ერთ დღეში შეიძლება ავაშენოთ რა. კარგით, მაშ დაგელოდებით რა, ეხლავე არ ჩაგირიცხავთ, არა, ეხლავე ჩაგირიცხავთ. დაინებით. ან და ქეშად მოგცემთ რა, აჰა. კარგით, აბა ნახვამდის, როცა აშენდება, მაშინვე დაგირეკავთ. კარგით. წამო ლამა რა ბიჭო, წავედით რა. ოპა, ესე იგი ჩვენი ბაზაც მოიხოდება. ხო, რა, ჩვენი ბაზაც გვიქნება ნელ-ნელა ვიხოდებით რა. კაი, დაჯექი წავედით მაშინ. კაი, მოდი ამით მოვჭრეთ ჩვენ ვიდეოს. მეტი მომდევნო ვიდეოსთვის მოვიტოვოთ. მომდევნო ვიდეოში ალბათობით შეიძლება აგვიშენონ, იმიტომ რომ ერთი დღე დაგვჭირდებაო. და მომდევნო ვიდეოში შეიძლება დაგვხვდეს კიდევაც აშენებული. ეს არის გათვლილი თქვენ აქტიურობაზე. ამ ვიდეოს თუ აიყვანთ 25 ლაიქზე, აუცილებლად ხვალვე დაგვხდება გარემონტებული. და რავი, მაგარი ვიდეო იქნება ხვალინდელი, იმიტომ რომ გარემონტებული უნდა დაგვხდეს წესით და მაგარი გამოვა რა. ეს ვიდეო აიყვანოთ 25 ლაიქზე და გამოვა მომდევნო და ძალიან მაგარი ეპიზოდი.